მოგესალმებით რონდელის ფონდში ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ინტერვიუების სერიას რა თქმა უნდა სოფლიოს ყურადღება ისევ და ისევ მიჯაჭულია უკრაინისკენ რუსეთის ფართომასშტაბიანი სრულმასშტაბიანი აგრესია გრძელდება უკრაინაში მაგრამ შედის გარკვეულ გადამწყვეტ ფაზაში მაგრამ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ არა უშუალოდ უკრაინაში მიმდინარე საომარ მოქმედებებზე არამედ ვისაუბრებთ ცოტა ხნის წინ თეირანში გამართულ სამხრივ სამიტზე რომელშიც მონაწილეობდნენ თურქეთის და ირანის პრეზიდენტები ასევე იქ ესწრებოდა ვლადიმერ პუტინი ამ სამიტის ორ მხრივ და მრავალმხრივ სამხრივ შეხვედრებთან დაკავშირებით ძირითად თემებთან დაკავშირებით დღეს რა თქმა უნდა გვყავს ჩვენი უფროსი მკვლევარი ზურა ბატიაშვილი ზურა მოგესალმები ეს იყო მე7 სამიტი ასტანის ფორმატში ჯერ პირველ რიგში გავიაროთ სამხრივი შეხვედრის მთავარი მიზეზი, მთავარი თემები, თუ რაზე მოხდა შეთანხმება და რა იყო ჩვენი ინფორმაციით და საერთაშორისო პრესაში გავრცელებული ინფორმაციით უთანხმოების და თანხმობის აგნები მხარეებს შორის. მოგესალმებით, ეს სამიტი ცნობილია თავის დროზე შეიქმნა ასტანის ფორმატში, ანუ მთავარ თემა სირია უნდა იყოს და სირიის გარშემო განვითარებული მოვლენები. Და დრო და დრო იკრიბება ხოლმე სამეული გასაგები მიზეზების გამო დიდი ხანი ვერ შეიკრიბა უკრაინის სწორედ უკრაინის ომის გამო ახლაც რა თქმა უნდა მთავარი საკითხი იყო სირია და სირიაში მხარეების პოზიციები რა იყო ეს სამხრივზე ორ ხრივ მე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ და აქ კიდევ ერთხელ გამოიკვეთა ის რომ ამ სამეულში არ არის ერთიანობა განსაკუთრებით ეს ეხება თურქეთის პოზიციას თურქეთი რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ამბობს და სურს რომ საჭირო არის სამხედრო ოპერაციის ჩატარება ჩრდილოეთ ნაწილში და იქ განეიტრალება პროქურთული ძალების რომელსაც თავად მიიჩნევს ტერორისტული ორგანიზაციათა აღიარებულ ქურთისტანის მუშათა პარტიის გაგრძელება თოღონ დანარჩენები მათ შორის თქვათ შეერთებული შტატები თუ სხვები ამას ასე არ მიიჩნევენ ქურთისტანის მუშათა პარტიას ტერორისტულ ორგანიზაციად მიიჩნევენ მაგრამ ხალხთა დაცვის ნაწილებს რომელიც სირიაში ოპერირებს არა თუ მოწინააღმდეგებად არამედ პირიქით მოკავშირეებად მიიჩნევენ და მათ იყენებენ ISIS-ის მაგალითად წინააღმდეგ და სხვა რადიკალური ჯგუფების წინააღმდეგ აქ არის კიდევ ერთი საინტერესო მომენტი, რომ ვერც რუსეთისგან და ვერც ირანისგან, ასე ვთქვა, წითელი შუქი ვერ მიიღო თურქეთმა მწვანე ბოდიში, შუქი ვერ მიიღო, რატომ? იმიტომ, რომ აქ რუსეთის და ირანის ინტერესები არის ძალზედ ხელშესახები, ასე ვთქვა, თუ მათ სადმე აქვთ საგარეო პოლიტიკური ჭყალებში წარმატება, ეს არის სირია და სირიაში ამ სიტუაციის შეტრიალება ოპოზიციის წინააღმდეგ. და აქ განსაკუთრებით ირანს ალბათ პრინციპში რომ ეს გავლენების ძალიან მნიშვნელოვანია ახლო აღმოსავლეთ სირიაში და სხვა ქვეყნებშიც ბუნებრივია. თუ რუსეთი ძირითადად საჰაერო ოპერაციებს ატარებს სირიაში, ნუ ხმელეთზე აქ ირანის პოზიციებია ხოლმე გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი და აი სწორედ ირანმა გამოთქვა საწინააღმდეგო აზრი ასეთი ოპერაციის ჩატარებისა. აქ ქურთებთან თანამშრომლობს ირანი და მას ასე ვთქვათ უფრო მეტი ლავირების საშუალება აქვს სირიაში გასაგები მიზეზების გამო იგივე ასადთან ახლო ურთიერთობა თუმცა აქ მერე ისევ ისრაელის ფაქტორიც ერთვება რომელმაც გუშინ ისევ დაბომბა ირანული ვთქვათ ნაწილები დამასკოში მაგრამ ეს ნუ ცალკე თემა არის ძირთადი იყო სირია და სირიის ქურთების ამბავი რომელზეც ის რომ შეთანხმება ვერ მიაღწიეს გუშინ კიდევ განვითარება მოყვა ამას მოგეხსენებათ თურქეთის სამხედრო ოპერაციებს ატარებს ასევე ერაყის ქურთების დასახლებულ ნაწილში სადაც იყო მსხვერპლი დაბომბვის შედეგად, რასაც მოყვა საპროტესტო გამოსვლები, იქ თურქეთის დროშის დაწვა, საკონსულოებმა დროებით შეაჩერეს ფუნქციონირება, საელჩოს წინ გამოვიდა საპროტესტო მიტინგზე ხალხი.
da Irakis și ta liderma, așa că Tomi Gamouțha da turkețes kide emateba qualifer amas, rasets ekhva tsagan visaubret, emateba aseve konfesiuri dapirispireba sheitor sunituri dapirispireba ras tavis tavad neli mokmedebis bombia, romelits sva qualifertan etat sheidleba afektes ertkhelats akhlo agmosavletshi, itorom ძალზედ კომპლექსურია სიტუაცია ახლო აღმოსავლეთში, ახლა მოწოდებები ისმის ერაყში რომ თურქეთთან ჩაიკეტოს საზღვარი, საჰაერო სივრცე და ასე შემდეგ, რითაც ვთქვათ დაარტყავდნენ თურქეთის ეკონომიკას, იმიტომ რომ თურქეთის ეკონომიკა რომელიც ახლა მძიმე მდგომარეობაშია, ძალზედ საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია ისეთი გასაღების ბაზარი კონდეს როგორც ერაყია, სადაც გარდა იმისა რომ საკუთარ პროდუქციას ყიდის ამავე დროს ძალიან ბევრ სამშენებლო პროექტებში მონაწილეობს, იქნება ეს თქვა შენობები, გზები და ასე შემდეგ. გამაერთიანებელი ფრაზა ამ ლიდერების იყო რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა სირიაში უნდა გააქტიურდეს, ტერორიზმს ბოლო უნდა მოეღოს და ტერორისტულ დაჯგუფებებს ბოლო უნდა მოეღოს. ყველას როგორც ჩანს თავთავისი დელეგირებული ტერორისტული დაჯგუფება ყავს. ვის გულისხმობდა რუსეთი ამ შემთხვევაში, ვის გულისხმობს ირანი? ფაქტია რომ ასევე ნატოს წევრი სახელმწიფოს თურქეთის თანდასწრებით ირანმაც და რუსეთმაც კაფიოდ განაცხადეს რომ ამერიკის შეერთებული შტატები უნდა გავიდეს საერთოდ სირიიდან და ზოგადად რეგიონიდანაც. Ხო, რაც საერთი გამაერთიანებელია, ის არის დამყოფი ამ სამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ვერთან ხვდებიან, კი ტერორიზმი ცუდია, ყველასთან ხვდება, ოღონდეს ტერორისტული ორგანიზაციები ვინ არიან, ყველას თავის გადმოსახედი აქვს და მათ შორის თქვათ რუსეთსაც და ირანსაც, რომელებიც ტერორისტულ ორგანიზაციებად მიიჩნევენ ძირითადად იდლიბის პროვინციაში გამაგრებულ ალ-ქაიდასთან დაკავშირებულ ჯგუფებს, რომ სადაც ასევე არიან სხვა პატარ-პატარა ჯგუფებიც, თუმცა ნუ წამყვანი მაინც ის არის და სადაც ასევე არიან ჩრდილოკავკასიელებიც წარმოდგენილი, რომელიც რუსებისთვის რა თქმა უნდა ნომერ პირველი ტერორისტული სამიზნე არის და დროდადრო ახორციელებს კიდეც მათ დაბომბებს, მაგრამ აქ არის კიდევ თურქული ფაქტორი, იმიტომ რომ იქ თურქული ჯარი არის და იქ იდლიბზე მიდან შეტევა, ძილად ითვლება რომ თურქეთზე შეიძლება ჩაითვალოს მიდან შეტევათ, რატომ? იმიტომ რომ იქ არის 4 მილიონამდე ადამიანი სხვადასხვა ადგილებიდან, სირიის სხვადასხვა ადგილებიდან ოპოზიციურად განწყობილი ხალხი არის ძალიან მცირე ტერიტორიაზე თავმოყრილი და შეტევის შედეგად შეიძლება ესენი თურქეთში გადავიდნენ და თურქეთს კიდევ უფრო დიდი პრობლემები შეუქმნას, მათ შორის ჰუმანიტარული სახის და თურქეთის ეკონომიკას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ და ამავე დროს შეუქმნას პრობლემები პოლიტიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ თურქეთში მილიონობით ლტოლვილი ცხოვრობს და ეს უკვე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მანიპულაციების თემად იქცა, ოპოზიცია გამოდის ამის, ვთქვათ, შემცირების უკან სირიაში გაგზავნის მოთხოვნით, ვინც არიან თურქეთში, მაგრამ ეს ასე ადვილი ერთი ხელისუფლების გასაკეთებელი თემა არ არის და ვერ გაკეთდება და ამათი რჩენაც დიდი თანხები უჯდება თურქეთს. თურქეთისთვის ტერორისტები არიან პროკურთულად განწყობილი ძალები, წეღანაზეც ვილაპარაკეთ, ხალხთა თავდაცვის ნაწილები და ნუ ყველას თავთავისი ტერორისტი ყავს, როგორც იყო ნათქვამი. საერთო ჯამში, ვთქვათ, შეერთებული შტატების რეგიონიდან შესაძლო გასვლას რაც შეეხება, ეს რუსეთი თვითონ სირიაში რამდენად დიდია სურამ ამერიკის შეერთებული შტატების და რამდენად საგრძნობია მისი იყო? კონტინგენტი ცოტა, მაგრამ საგრძნობი არის, იმიტომ რომ სადაც ერთი თუნდაც ამერიკელი ჯარისკაცია, მას შეტევის მიტანა ითვლება რომ ამერიკაზე მიდან შეტევა და ამიტომ კი ცოტანი არიან, მაგრამ საგრძნობი არის მათი ყოფნა და ეს სამიტი დიდწილად იმის გამოძახილიც იყო რომ ბაიდენი იყო წინა დღეებში ჩასული ახლო აღმოსავლეთ ტურნე ქონდა მოგეხსენებათ ისრაელში, პალესტინასა და საუდის არაბეთში, ან საუდის არაბეთში მთელ არაბულ სამყაროს ლიდერებს შეხვდა და იქ ყველას გასაგონად
ძალიან ღიად პირდაპირ განაცხადა, რომ ამერიკა არ აპირებს რეგიონიდან წასვლას. Კი, სტრატეგია გაშალა ფაქტიურად. Ეს სამიტი, თეირანის სამიტი იყო ერთგვარი პასუხი ამერიკის ასე ამ განაცხადებისა და ამ ვოიაჟზე. Ერთგვარი პასუხი, რა თქმა უნდა, ვერც რაოდენობა ქვეყნებისა ისეთი ვერ შეიკრიბა და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ Turketi რომელიც ამ სამეულში სამიტში მონაწილეობდა, NATO საერთოდ NATO-ს წევრი ქვეყანა. Მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები არსებობს თურქეთსა და ვაშინგტონს შორის, თურქეთსა და ვთქვათ ბრიუსელს შორის ურთიერთობისა, მაინც NATO-ს წევრი ქვეყანაა და ასეთი ადვილად შესაკრავი ანტიამერიკული კოალიცია არ არის. Ну პუტინისთვის ისიც იყო მნიშვნელოვანი, რომ პირველად უკრაინის ომის შემდეგ ყოფილი საბჭოთა სივრციდან გავიდა, ну წინაზე იყო შუა აზიაში მისი ვიზიტები და ახლა ეს საზღვარი ერთგვარად გადალახა, თუმცა აქ იყო იგივე ორ ხრივ შეხვედრების დროს. Я ეს უნდა მეკითხა, რომ ხრივზე რო გადავიდეთ, შეიძლება ეს ჩვენი სურვილია, სუბიექტური აზრია და ის ვიდეოები რაც გავრცელდა და ფოტო მასალაც რაც გავრცელდა, შეიძლება კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე და ბევრ სხვას დარჩა ასეთი შტაბეშტილება, რომ თვითონ პუტინი აღარ გამოიყურებოდა ისე როგორც ხნეთ და მდგომარეობის ბატონ პატრონად, როგორც ყოველთვის შეოდა მას და ასეთი ტიპის სამიტებზე განსაკუთრებით, ის კი არა დსთ სამიტებზეც და ოდკაბეს სამიტებზეც კი უკვე ისეთი ერთპიროვნული მართველის ასეთი ყოჩის სტატუსი თუ აღარ არის, მაგრამ აი ეს შეხვედრა და ის დალოდება პუტინის რომ ერდოგანთან შეხვედრის წინ ეს ერთგვარი საპასუხო ჟესტი რეაქცია იყო ერდოგანის მხრიდან. ფოტო რომელიც ჩვენ ნახეთ, სულ მეგონა სხვათა შორის ირანის სულიერ ლიდერთან შეხვედრის, სულ მეგონა რომ ფოტოშოპი არის და იქ არც დროშა იყო რუსეთის და არც შესაბამისი საპროტოკოლო. Ეს ვერ იქნებოდა ბუნებრივია რაღაცა დიპლომატიურ პროტოკოლური კაზუსები. Რა თქმა უნდა. ჩამოვარდა რეალურად იშკილებიდან ამ რეგიონშიც და ამ ესე ვთქვათ შემადგენლობაშიც ვლადიმერ პუტინი და რამე თუ წამოიღო ხელშესახები თვითონ ვლადიმერ პუტინმა ამ სამიტით. მოდ დავიწყოთ ირანის ლიდერთან შეხვედრისას. თავად ირანელები თვლიან, რომ სულიერ ლიდერი, რა თქმა უნდა, პრეზიდენტზე მაღლა დგას ირანში და ასე უნდა იყოს სხვებთან მიმართებაშიც და პროტოკოლი ირანის ამას მოითხოვს. Იქ არ იყო თან გვერდით იჯდნენ პრეზიდენტები და ასე ვთქვა თავში იჯდა სულიერ ლიდერი დროშით. Ეს შეიძლება ვთქვა პროტოკოლით ასე არის ირანში, მაგრამ ამის წინასწარ მოგეხსენებათ, დიპლომატები ამას ყველაფერს გადიან წინასწარ, ვინც აჯდება, როგორ ჯდება, მაგრამ როგორ ჩანს მოუწია რუსეთს ამაზე დათანხმება, იმიტომ რომ ჩასული იყო კონკრეტული თხოვნით პუტინი, რომ იქნებ ირანმა მისცეს დრონები, რომელიც არის სხვათა შორის ამერიკული დრონის ანალოგი, რომელიც ჩამოვარდა წლების წინ ირანში და რომელიც მე ხელითა წეს, ასე ვთქვათ, ანალოგები, რომელიც რა თქმა უნდა გაცილებით უკეთესია ვიდრე რუსულები, მაგრამ გაცილებით დაბალი დონისა ვიდრე თურქულები, რომელიც უკრაინას აქვს და აქ იყო საინტერესო მომენტი, რომ ამ სამიტის ერთი დღით ადრე ბაირაქტარის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ რუსეთი ვერავითარ შემთხვევაში ვერ მიიღებს, ანუ ეს თემა რომ აშკარად იდგა იქ შეიძლება სამ ხრივზე არა, მაგრამ ორ ხრივ შეხვედრებზე ეს ამ განცხადებითაც დასტურდება. ჩვენ არ ვიცით რამდენს მიიღებს ან რა პირობებში მიიღებს რეალურად ამას, ჯერ ცოდნის გადაცემა სჭირდება, დრო სჭირდება და ასე შემდეგ და თან ოფიციალურად ამის შესახებ რა თქმა უნდა არ გააკეთებს ირანი განცხადებას, მაგრამ ეს თუ გადასცეს ეს ვერ დაიმალება, ძალიან მალე გამოჩნდება და ამერიკის მხრიდან ამას მოყვება რა თქმა უნდა შესაბამისი რეაგირება. რაც შეეხება თურქულ მხარესთან შეხვედრას, კი
Tu gaxot, rodesat San Petersburgshi chavida Siriashi, turki jariskatsebis dakhotsvis shemdeg, rodesat 34 turki jariskatsi rusul dabombebs sheetsira. Ik rusulma televizia, sakhmetsipo televiziam gaushva es siuzheti, rom ai Aludines da ragatsa da sagulisqmoa, rom akhla turketshi khelisuplebastan daakhloebul televiziam es gaushva, rom ai moutsia Aludini Putins. Es ratkma unda ertgvari Revanșii, iqo ertgvari samagiros gadaxta iqo, tumtsa ratkma unda amis shesakheb obitserovat aravin ar ganatsqvebs. Da, ratkma unda mdzime iqo turk da turketis da rusetis prezidentebis shekhvedra, imito ro ucrainis omi ganixileboda, mat shoris khorblis ambavi ganixileboda da dghes elodebian rom stambulshi mokhdeba khelmotsera amisi. Ukret Machoris, Isaubres, regiunea și arsevul situația ze, argi romara periodul de varuset, scola, hotoiva da, scola, micista, telies summiti, am context și un aganu hilotrom, Robert Hensuzanet, es motehilobar, ruset, sahem, cifra mancana și icuțenul, bahola nai. Zuram, ai horblis tema standard of shirebit, horblis gata, nisaki standard of shirebit, turcul, scaroebze, oficialul scaroebze, dacă nu bit, turketiga controleps, se tot ca tam, ucrainul horblis gata, nas, uzrunul, ops, ața cargo, ucilat, mis, usaptoeba, sta sahel da. Randenime ucrainului porti, și danas mohteba amis, kada zidua da dghes, rogorc aghnishne, Stambulshi, randenina da smevici, gairos generaluri divani tsuna da estros, da Ameriki Sheertebuli Shtatebi sakhmetsipo departamentis ukve qvelastvis kargat tsnobelma Ned Price-ma, magali shepaseba mistsa Turketis am shuamaulobas da misros, randenat შესაძლებელია რომ თურქეთმა კიდევ ეს სტამბულის პროცესი როგორც ასეთი გააღრმავოს და გასცდეს ამ უშუალოდ ხორბლის თემას და განაახლოს რაღაცა ეს სამხრივი მოლაპარაკებების პროცესი უკრაინასა და რუსეთ შორის თურქეთის მონაწილეობით. Რა თქმა უნდა თურქეთს როლი აქვს მნიშვნელოვანია და ძირითადი პრინციპი არის რა რომ უკრაინელები თავის გემებით გამოიტანენ ხორბალს და თურქეთი იქნება ერთგვარი დამკვირვებელი და გარანტი იმისა, რომ რუსეთი არ გაუხსნის ცეცხლს ამ გემებს. Თუმცა აქ რუსეთს კიდევ თავისი სხვა მოთხოვნებიც აქვს და ეს თქვათ საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ არის მიმართული, მათ შორის მაგალითად რამდენადაც მე ვიცი გარკვეულწილად დაკმაყოფილ და კი და ეს აისახება ალბათ აი ევროკავშირის შემდგომ sancțiile, imaș, imitor, magalitat, tweet, frenave, satadari, gonacile, sancțiile, smoxnis, tema, gasmero, gorcuici, da, magra mari sagace, birat, sardak, mahoplida, magalitat, isrom, hersoni solkši, ruseti, moithoda, asotkvacetskli, šetskotis režim, asutkirs, hersoni, regionši, da, titkos, hersoni, regionši, sabzul, mokveda, dinare, bahel, še ušlis, horblis, gata, es proces, ho. Nu, radkva, onda, mozjara, vinar, da, tako, da, da. Ეს მოვლაპარაკების პროცესი ესეთი ასეთ გვერდითი მოვლენების თანხლებით მიმდინარეობდა რა თქმა უნდა რუსეთს სურს ამ პროცესის გაგრძელება მოვლაპარაკების და ახლა მას სჭირდება იგივე ვთქვათ ბელარუსის დიქტატორის პირით გავრცელდა რომ უნდა მეკითხა ბოლოს შეკითხვა სურს რაღაცა აი მოდი შევჩერდეთ და გავჩერდეთ ან სული მოვითქვათ და რაღაცა მაგრამ ნუ რა თქმა უნდა მისი არავის არ შეჭერა და არავინ არაპირებს ამ შეჭერებას იმიტომ რომ ყველა მის კარგად ყველას კარგად ესმის რომ რუსეთი ამ დროს გამოიყენებს შემდეგი ოპერაციის დასაწყებად და კი იმიტომ რომ ყველა წყარო ადასტურებს მაღალი სანდოობის წყარო ადასტურებს და უწყება და მისი ხელმძღვანელები რომ რუსეთი რეალურად იფიტება ვეღარ აკეთებს შევსებას ვერც შეარაღებით ვერც ცოცხალი ძალით და ამერიკული ტექნიკის შეტანამ რეალურად სურათი შეცვალა გარდატეხა დაიწყო გარდატეხის მომენტი დადგა და ამიტომ არის გამწარებული რუსეთიც და ნუ ბელარუსი შესაბამის ამ განცხადებებს აკეთებინებს და
Mă picrop rom ძალიან საინტერესო პროცესების მოსწრები გახდები და საინტერესო დრო დადგება რუსეთ-უკრაინის ომში. Აუცილებლად გავაშუქებთ მაგ მომენტსაც, მაგას არ გამოვტოვებთ, როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი გარდატეხა მოხდება უკრაინის სასარგებლოდ ბუნებრივია და დიდი მადლობა მინდა ზურაბს გადაუხადო ეს რეგიონი არ უნდა დაგშეს არც ერთ შემთხვევაში ყურადღების მიღმა, იმიტომ რომ თითოეული მათგანი გარკვეულ მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩვენთვის საინტერესოს საერთაშორისო გლობალურ და რეგიონული ურთიერთობის ჭრილში. დიდი მადლობა. მადლობა.